Ეხლა უყურე. ავიღოთ PUBG, ავიღოთ Tabs-ი და შევაერთოთ. გამოვიდა PUBG. PUBG. Intros musika. What up? It's Beka. Გამარჯობა ხალხო, როგორ გძანდები? დავურდით მომდენო ვიდეოთი. დღეს ვთამაშობთ PUBG-ს. დიახ, PUBG-ს და PUBG-ს ნაჯვარს რაღაცას. რაცა ეგეთი არის მოკლედ. ტაფსი ყველა მიცით, ჩვენ არსე ძალიან მოეწონა უმეტესობას. ერთ-ერთი ტაფსის კომენტარში წავიკითხე რა არსებს ეს თამაში PUBG. Da rodavserche gamodga martela PUBG-s da Tapsis najvari mogli zaan areuli ragatsa ari. Aqs Tapsis mekanika da aris PUBG stilistika, anu Battle Royale-ia, rogorts miqhti. Ragatsa utsnauri, magra amdros magari gadaoba chans, ase rom uechvelino gvetamasha shesabamisat davitsqot. Ай პირველად თავსაერთოდ ამ თამას აზე არ ვარ რა ხდება. სოლოს ვითამაშებ თავიდან ევროპაში გადავიდეთ. აუტო ტიმი არ გვინა, ინვაიტი არ გვინა, არავინ არ თამაშობ ჩემ მეგობრებიდან ამას, ასე რომ shooting range-ში რა არის? Полигоნი? ა პოლიგონი, აქ რაღაც ვარჯიში შემილია და რამე? ტაფსი გრაფიკით იმენა ტაფსია. ვა, ზარბაზნები. ზარბაზნებს გამოვიყენებ თუ არა? უი, უი, გაისროლა, ხმა რატო არ ქონდა? იარაღები გვაქვს და რამე, ოკეი. დამიზნება როგორ აიარაღს აღება? სამიანი იარაღია. სროლის მექანიკაც საკაიფოა, ძალიან მომიტონა, მომიტონა კაია. უცნაური, აი ძალიან უცნაურია. რამდენი რაღაცა ყოფილა? მე მგონი რაღაც თამაშის შექმნის მცდელობა იყო ეს PUBG, მაგრამ დასრულებული თამაშის გავს უკვე ფარი გვაქვს. მოდით აბა. მაგარი იქნება ფარი თამაში. Let's go ვიწყებთ. სოლოში ვართ და play. ვიპოვოთ მატჩი. საერთოდ თამაშობს ამას ვინმე? ოპა, ვიპოვეთ მგონი მატჩი. ძალიან დიდი ლოუდინგია რა ხდება. Ну, არ ამგონია ვინმე თამაშობდეს ამას. ან შეიძლება ევროპაში არ თამაშობენ. USC სერვერზე გადავიყვანე, იქნება კიპოვოს მატჩი. Hello, თამაში მინდა, შეიძლება? არ უნდა თამაში შეცვლა. რატო არ უნდა? თამაში ვერ ვიწყებ, თამაში ეს რამე გაგონილა? არიქა, შევედი მგონი. არიქა, შევედი ხალხო. ვაიმე, სადავა, რატო არ ისთვის ვარ? რა გრაფიკა ტაფსი მენა საკაიფო აქვს დავისებური ორიგინალური. ნახავ თოფები რამე არის აქეთ იქით? მიმოყრილი თუ ჯერ პლეიერებს ველოდებით? დაულთ პლეიერებს რა პრობლემაა? დავთვალიერო თაკაურობა რაღაც უესტერნ სტილის ადგილას ვართ, მშვენიერია, ველური დასავლეთი მომწონს. ა პარკურ მაიცა. ა პარკურ ფაქ დაჟე მშვენიერი. არა. სირბილის ანიმაცია ძალიან მაგარია. მომწონს მშვენიერია. ხალხს ვერ პოულობთ? ხალხი არ შემოდის ჩვენთან? ტაფში და ჩემი ინვენტორია, ბაზარი არა. სულ მარტო ვარ, ეს არ შეიძლება. 15 წუთია ვიღებ და თამაში ვერ დამიწყია. What the hell? არიქა, ერთი კაც შემოვიდა მგონი. ორნი ვართ. თუ რამდენი უნდა ვიყოთ, არ მითხრა რა სამდე უნდა ავიდეს, თორე რაზდროს ვერ დავიწყებ თამაშს. აუ, რამ ხელა მაპი ყოფილა, ეხა დავაკვირდი. აუ, დავიწყეთ. 5 კაცში დაიწყო? და ეს ტრეილერებით მოვდივართ, თვითონავის მაგივრად. ოკეი, არიქა. უკვე მომწონს. დავა ერთი. დედა. როგორი გამისროლა. მომწონს დაწება კაია. ეხლა გვინდა იარაღები უეჭველი. სად იქნება იარაღები? დააკ. სმოუკი, ძალიან კარგი. არის ეს რაღა მეტკიტი ძალიან კაი. ფულ დემეჯი არ არის? არ არის კაია. ყოველ შემთხვევაში ამ სიმაღლიდან არ არის. 5 კაცში უნდა მოვიგო არ მაინტერესებს. უბრალოდ ამ 5 კაცმა უნდა ვიპოვოთ კიდე ერთმანეთ. არაფერი არ არის აქ, დავიჯერო? კაი. აუ, რა მანქანაა, შეხედე. ვაუ! ხეცი მანქანაა, იმენა მაიცა. გაულოთო სახლები. Small ammo. ხმები მესმის. ვიღაცა მიარაღია იღო უკვე. ვარ მეც მინდა იარაღი. მომთ რა მე იარაღი მომე. არა! არ მესროლო. არა! არ მესროლო. მე ხატავები. მანქანაში ჩაჯიქი. მანქანაში. არა. გაიტანე.
გავიქეცი, არ მაინტერესებს გავიქეცი. ვაი მეს რა იყო? ბიტბოქსავდა თავისთვის და არ დამეწიოს რა. ოპა კაცი. გავიტან, გავიტან. ოპა. ამ გავიტანე? აქ მანქანის დარტყმებზე არ რეაგირებს არაფერი, ოკეი. რა ახლო ახლოს ყოფილი რა ხოთმე. აქ არის რამე იარაღი მინდა, იარაღი ვერ ვიშოვე. მე ხო ბედი არ მაქვს, არც ნახ პაბჯიში და არც ტაბჯიში. და გადავიდე სხვა არეალში და მე დავბრუნდეთ ამათკენ. იარაღი მინდა. კრე. ოპა, იარაღი. იარაღი ხალხო. რატო ჩაუბნელ და? ეს რებია. What? ო, ტყვი მქონია. აი ტყვიები დაბლაწერია, ოკეი, მაგ ტყვიები, ძალიან კაი. აქედან სრულად შემიძლია დატარებაც? მე მგონი მათ დაერხათ. პული მიოტი. გონი ნელ რაღაცებს პოულობთ ხალხო. გავილუთე სასტაავ. აქ რა შეიძლება დავაყენო რედდოტი. რედდოტი დავაყენე. ვიგ ამ არ მჭირდება, შოთგან ამ არ მჭირდება. რა მოხდა? რა მოხდა? ზონაში მოკვდი? გამორიცხულია. გამორიცხულია ზონაში მოკვდი. აუ მე გადავეპი ზონას ვერ დაუკვირდი, სუდა მოიწყდა. კიდე უნდა ვცადო. სად გადავწე ზონა მომკლა. ის რაღაცეები ზონის ინდიკატორი იყო თუ რა იყო? თავზე რა დაფრინავდნენ? აუ გადაობთ. ესე იგი 5 კაცში დაიწყება. ძალიან მაგარია, ნახევარ საათში მხოლოდ ერთი მატჩი ვითამაშე სადაც ზონა მომკლა. What? რატო არის ესე ცოტა ონლაინი? მოდით, მოდით, იქნებ რა მეკვნათ, მოდით მალე. თან დუოებში ვარ ხა შესუნთი. 5 კაცი ეს. არი გამგონი დავიწყებთ კიდე. არიქა, არიქა, შემოვიდნენ, სადიყავით, აქამდე ხალხო გეძინათ. ოპა, ხალხი ლობიში გამოჩდა. ჰელო, როგორ მიხარია შენ დანახვა, შენ ხო აზე არ ხარ, ძმობილო. ჩემი catch phrase-ი ხო მაიცა? Me don't die. ჰა, me don't die. აქ იმებს დაყენებაც შეგვიძლია. სიტყვების. Beatbox-ი ასწორებს. დავაი, ერთად დავრბივართ სანამ დაიწყება მატჩი. ო, რა ვიძი არის ასტავი ხედავ, აქ შენ კოსტუმიზაცია შეგვიძლია დამავიწყდა ხო? დავაი ტრეილერები წავედით. მარტო ვარ? სოლოზე ვარ ისევ? ო, სნაიპერი. რედოტი? არიქა. მისად არის აბა? დამენახეთ უბრალოდ. მზადა ვარ. ოკეი, ჰელფ რაღაცაო. დინამიტი ნაის. სმოლამო. ბანდაჟი. რამდენი უნდა მოარტყა კაცს რომ მოკვდეს, ეგეც არ ვიცი. ჯერჯერობით შვიდობა ხალხო. ზონა მოდის, პატარავდება. აუნეთ სადაც ავარ იქ დაპატარავდეს რა. ოპა, მანქანა, მანქანა მოიმართება ხალხო. გადმოვიდა ვიღაცა, შევიდა კოშკში. ჩემი სტრატეგია არა, დუო არ, დუოებში არიან? თუ ერთმანეთს ებრძვიან, ვეღარ გავიგე. ჩემი დუო სად არის? ჩემი ნაპარნიკი სადა? არ არის. ამას. გავარტყი. გადატენე. გავარტყი? დავადაუნე. როგორ გავარტყი მეკითხავთ? არ ვიცი, ერთი დავადაუნე. ძალიან კაი. მარტყვიები აღარა მაქვს. ჩემით უნდა იამაყოთ. ოპა ვიღაც. რა სკილები აქვს ამას? რატო დაიბუსტა წინეს? ვებიოთ რა სკილები აქვს ამათ? არიქა. ე, მოვიდა. გამარჯობა. როგორ ახარ? მოკვდი. არა, მე ხატავებით. რაღაცა სკილები ქონდა და შილდი ქონდა. არა. აუ მაგარი გამიტყდა. იმენა მაგარი გამიტყდა. დავაი ერთიც მინდა ნორმალური მატჩი. ეს რები ქონდათ. გარშემო რაველი ქონდა იმ რაღაცას. ისე უნდა გავაროჩო რომ ვერც კი მიყვნენ ვინ მოკლა. რემბო უნდა გავიჩი თუ არ მაინტერესებს. And ale hop. უი მე დედა როგორი გამისროლა, ძალიან კაი. შენი ავტობუსში შევყავით თავი. მომწონს. ავტობუსში არის რამე? არაფერი, ეგრეთ ვიცოდი. რა იყო ეს ნუ მკითხავთ? აი ეს რა არის? აზზე არა ვარ. რამე სკილია? გამოცადო? არ ვიცი. გრანატა, გასაგებია. შოტგანის წვეები არ მჭირდება, მაგრამ მაინც ავიდე. ეს რა არის? ა, ჰილი, ბაზარი არა. როგორც მივდი ჰილია. ა, ვინმე? ვიღაცა მგონი მაგ. არა, როგორ მომკლა? ნუ გამაგიჯე რა ეს ბანძი ვარ. ეგეთი ბანძი ვარ. რამდენივე სროლი ორი გამარტყა სუ? ორი. და რა მოხდა? ეს მეორე შანსი მაქვს თუ? თუ რა არის ეს? აო. რესპაუნ კურსი რაღაცაო?
Respawn-ისთვის mini game-ია? მე გადავებით? Там როგორც მივხვდი წავაგე, ხო? Respawn-ის mini game-ი? What? This is what? And look right, okay. ჩავდივარ დაბლა? მეორე შანსი მაქვს? რა ხდება? გავცოცხლე და მარტო მარჯვნივ შემიძლია გახედვა. რა არის ეს? ეს რა არის? რატო? მარცხნივ ვერ ვიხედები ხალხო, მარტო მარჯვნივ შემიძლია გახედვა. დამსაჯეს? მარტო მარჯვნივ ვიხედები, მარცხნივ ვერ ვიხედები. წრე უნდა დავარტყავენ, მე რომ დავინახო. არ მინდა. ზან ზეთი არის, არ მომწონს. ოღონდ მხელა წრე უნდა დაარტყარო დაინახო ვინმე. აი ესე რომ მოკლა ხალხი ხო გამოვიწერდები. სულ ესე ვარ თუ რაღაც დრო არის. დროის განმავლობაში გამივა ეს წერლა თუ რაც არის? არა, სულ ესე ხარ. მარტო მარჯვნივ ვიხედები ხალხო. მარჯვნივ მაღლა დაბლა. ვсё, მარცხნივ ვერ ვიხედები. არა, მანქანა შემილია სიარული. ძალიან კარგი, რომ ვერ ვიხედები. მარცხნივ სიარული შემილია, უკვე კარგია. მანქანა რო გამოვიღენო ამისთვის? Oh my god. ხალხს დავინახავი გრები ვიდეო. ესე თამაშს მირჩენია საერთოდ წავაგო. რა არის მარცხნივ გახედო რო არ შეიძლება რა არის ეს? აა დამინახეთ ვინ დამიწყეთ შროლა რა. გონი კაილუტში ვარ. არა ვიღაც ადამიანი ხარ. ვიღაც ადამიანი ხარ. მარტო მარჯვნივ ისვრი. მარტო მარჯვნივ ხედები. აკეთ არის. აკეთ არის. სადა ხარ? სადა ხარ მოდი. არა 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 დამწვა არ დამწვა. აუ რა არის ეს დასაშინელება? გავჭედავ, გავრეკავ. ძალიან ცუდი იყო. საერთოდ ვერ გავიგე რა ხდებოდა ნორმალურად. აი, კარგი თამაშია, თქვენ გადაწყვეტეთ. გადმოწერთ ლინკი აღწერაში იქნება. რამეს თუ გააკეთეთ ზაღორ. ან მე ვარ ძალიან ნუბი. რაც არ იქნება გასაკვირი. მოკლედ, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. მადლობა რომ უყურეთ ბოლომდე. გამოიწერთ ახლით ახალი ბრძანდებით და ლაიქით ეს ვიდეოს. კიდევ უფრო მეტი ახალი ვიდეოს სანახავად მე კიდე განახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace.